ახალი სასწავლო წლისთვის აფხაზეთის პირველ საჯარო სკოლას ახალი საკლასო ოთახები დაემატება და ახალ სასწავლო წელს მოსწავლეები განახლებულ გარემოში შეხვდებიან. აფხაზეთის მთავრობის მიერ სკოლებში არსებული ინფრასტრუქტურის მონიტორინგი ხორციელდება. მიმდინარე განახლების პროცესი დღეს აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარემ დაათვალიერა. უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტია, რომ ჩვენი მოსწავლეები შეხვდნენ ახალ სასწავლო წელს გაუმჯობესებულ გარემოში. მე მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტროს მნიშვნელოვანი მხარდაჭერისთვის იმ პროექტის განხორციელებაში, რაც დაეხმარება ჩვენი აფხაზეთის სკოლის ინფრასტრუქტურულ გაუმჯობესებას. აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტრო მთელი საქართველოს მასშტაბით ახორციელებს აფხაზეთის საჯარო სკოლების მონიტორინგს, რათა დეტალურად შევისწავლოთ სკოლებში არსებული მდგომარეობა. ამჟამად ვიმყოფებით ქალაქ ზუგდიდის აფხაზეთის ნომერ პირველ საჯარო სკოლაში, სადაც მიმდინარეობს განახლება, რათა ჩვენმა დევნილმა მოსწავლეებმა ახალი სასწავლო წელი დაიწყონ თანამედროვე სტანდარტებზე მორგებულ გარემოში.